საერთაშორისო მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლომ საქართველოს უარი უთხრა განეხილა სარჩელი რუსეთის წინააღმდეგ. საქართველო ამ სარჩელს აფუძნებდა მტკიცებას, რომ დაირღვა კონვენცია რასობრივი დისკრიმინაციის ყველა ფორმის ლიკვიდაციის შესახებ. Სასამართლომ ჩათვალა, რომ არ ჰქონდა იურისდიქცია წარდგენილი სარჩელის განსახილველად. Ასეთი გადაწყვეტილების მიზეზი კი ის გახლდათ, რომ საქართველომ არ შეასრულა საქმის განსახილველად აუცილებელი ყველა პროცედურა. Sad dar atom da ușua sa cartodum șețtoma, rapasia cu sa samartos ca dați hotelebas, da șeidzile batuara mas politicuri și de ghebit condes. Am sa kit hebze dialog stumrops sa cartodos justiției ministris moadgile Tina Burgialiani. Pagam și dobrus, tu urpa să dăm acolo, le pot dres sam șabatia, ta dres, ce le bruze erti sa atcadre uhtubit, ertfanec, sa am fost clasat, ce le bruze erti sa uhtubit, holme. Robert Mohasen, ce ne stă mare, ca un tina burgealieni, sa ca toți justiții sunt ministri spirueli moadgile, tema snobilia, trocota, am tom și guzlia, pe da pridaveți cu mobi să nu uit ca un tina, ma dloptro, am zandit. Ca un tina, ram nici un lobă să nici ebda, sa ca toți tauroba am sarcels. Me ar visa obreb am sarcel, tanda ca și rebit, ar sul droși. Საქართველოს მთავრობა საკმაოდ დიდ მნიშვნელობას ანიჭებდა და კვლავაც ანიჭებს ამ სარჩელს. Ეს არის ჩვენი დიპლომატიისთვის და იმ გრძელვადიანი პოლიტიკისთვის, რომელიც რუსეთთან ურთიერთობასთან მიმართებით გაგვაჩნია, მნიშვნელოვანი ერთ-ერთი კომპონენტი. ომის დაწყებიდან მეხუთე დღეს სარჩელის სრულფასოვნად მომზადება შესაძლებელი იყო? Ეს არ არის სიმართლე, რომ სარჩელი მომზადდა ომის დაწყებისთანავე, ან რამდენიმე დღეში, დიახ, 12 აგვისტოს მიმართეთ. საქართველოს მთავრობამ რამდენიმე წლის განმავლობაში შეიძლება ითქვას, ფიქრობდა იმ საერთაშორისო სამართლებრივ მექანიზმებზე, რომლის გამოყენებაც შესაძლებელია რუსეთის პასუხისმგებლობის დაყენებისთვის. Სამწუხაროდ რუსეთი არის ერთ-ერთი იმ სახელმწიფოთაგანი, რომელიც არ ცნობს საერთაშორისო სასამართლოების იურისდიქციას ზოგადად. Ამიტომ ფაქტობრივად თუ დე იურე, იურიდიულად არ ცნობს, იმიტომ რომ ყველა საერთაშორისო ხელშეკრულებაზე, რომელიც ითვალისწინებს საერთაშორისო სასამართლოებისათვის მიმართვას, გამონაკლისი სტრასბურგის სასამართლო, იმიტომ რომ მექანიზმი არ არის რეზერვაციის, ანუ დათქმის გაკეთების, ყველგან დათქმა აქვს გაკეთებული და პირდაპირ ამბობს, რომ ის არ აღიარებს სასამართლოს იურისდიქციას. საერთაშორისო სამართლებრივად იურისდიქციის აღიარება არის აუცილებელი წინაპირობა იმისთვის, რომ სასამართლომ განიხილოს დავა ამ მხარის მონაწილეობით. Ამ სასამართლოს მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლოს იურისდიქცია მას აღიარებულია? Არა, მას არ აქვს აღიარებული მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლოს იურისდიქციად. Ეს არის სწორედ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, ვინაიდან სასამართლოს იურისდიქცია რომ რუსეთს აღიარებული ქონდეს, ჩვენ შეგვეძლებოდა მიგვემართა სასამართლოსთვის მაგალითად ისეთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორიც არის ძალის გამოყენება საქართველოს წინააღმდეგ რუსეთის მიერ, სუვერენიტეტის ხელყოფა, რომელსაც ადგილი აქვს ამავე სასამართლოში და პრინციპში ეს ერთადერთი სასამართლოა საერთაშორისო, სადაც ასეთ საკითხებზე მსჯელობა შესაძლებელია. რუსეთი პირდაპირ არ ცნობს ამ იურისდიქციას. ერთადერთი შესაძლებლობა საქართველოსთვის, რუსეთის პასუხისმგებლობის დაყენებისთვის იყო, რომ გვეპოვნა სახელშეკრულებო ბაზა, რომელიც მიგვიყვანდა ამ სასამართლომდე. Ასეთი თითზე ჩამოსათვლელია, თანაც შინაარსობრივად რელევანტური უნდა ყოფილიყო ჩვენი ურთიერთობისთვის რუსეთთან და მოკლედ შეირჩა რასობრივი დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის შესახებ გაეროს კონვენცია, ვინაიდან რასობრივი დისკრიმინაცია განმარტებულია ისეთი თვის დისკრიმინაცია, რომელიც მოიცავს ეთნიკურ დისკრიმინაციას. თუმცა ფაქტი, რომ ეთნიკური წმენდა ამ კონვენციით ნამდვილად იყო დაფარული ჩვენ საქმეზე მიღებული გადაწყვეტილების კონტექსტში, განიხილა სასამართლომ პირველად. Ratom ვმუშაობდით ამ თემაზე დიდხანს. ვმუშაობდით დიდხანს, იმიტომ რომ ეს იყო კონვენცია, რომელიც დიდხანს, ანუ რამდენ ხანს? ომამდეც გინახავთ? ომამდე, ნამდვილად, ომამდე. Იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ კონვენცია არასდროს არავის არ გამოუყენებია. Ეს კონვენცია არ იყო სასამართლოში ინტერპრეტირებული და ბუნებრივია
გარკვეული რისკები ამ კონვენციის გამოყენებასთან დაკავშირებით არსებობდა. Მაგრამ არ არსებობდა სხვა სახელშეკრულებო ბაზა, არ არსებობს დღესაც, რომლის საშუალებითაც ჩვენ რუსეთის საერთაშორისო სამართლებრივი პასუხისმგებლობის დაყენება შეგვეძლო. Მომზადდა ძალიან ფრთხილად, ძალიან დიდი კონსულტაციების შედეგად ეს სარჩელი. Ბუნებრივია, არც ვმალავთ, რომ ამ პროცესში ჩართული იყო უდაოდ მსოფლიოში ყველაზე ცნობილი იურისტები, რომლებიც გვეხმარებოდნენ ამ საკითხზე. Ერთი კითხვა სკოლიო, რა დაჭდა პროცესის არჩელი? Იცით რა, მე ბიუჯეტი პირდაპირ არ მეხება, ამიტომ ზუსტი რიცხვის თქმა ჩემთვის გაჭირდება, მაგრამ ზოგადად ეს რამდენიმე ასეული, ათასი ჭდება, დიახ. მილიონზე მეტი? Ალბათ არა, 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 არა. Ეხლა რა შეასაქმე? Საჩელი მომზადებული იყო ივლისში 2008 წლის. ბუნებრივია, მომზადებული იყო 90-იანი წლების მოვლენების საფუძველზე და იმ ხანგრძლივ განგრძობით სამართალდამღოებთან დაკავშირებით, რომელსაც ადგილი ჰქონდა საქართველოს ტერიტორიაზე. Ჰაგის სასამართლომ, გაეროს მართლმსაჯულების არჩევის სასამართლომ უარი თქვა გაითვალისწინებინა სწორედ 2008 წლის აგვისტომდელი პერიოდი. დაგი ზუსტად რას ნიშნავს ახლა ეს? Სასამართლომ ძალიან საინტერესოა, მე მგონი, განსაკუთრებით სკეპტიკოსებთან მიმართებით, რომლებიც თვლიან, რომ საქართველოს რაღაც კარგად ვერ გააკეთა და ამიტომ მიიღო სასამართლომ ასეთი გადაწყვეტილება. Სამწუხაროდ მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლომ მიიჩნია, რომ საქართველოს მიერ გაკეთებული განაცხადები, დიპლომატიური მიმოწერები, მათ შორის არ იყო 99 წლიდან 2008 წლამდე, თუმცა აქ ხაზგასმით გამოყოფილია 2006 წელს განსაკუთრებით პრეზიდენტის გამოსვლები, ბატონ მიხეილ სააკაშვილის გამოსვლები გაეროში, რომელიც სასამართლომ ჩათვალა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი გამოსვლები იყო. Სამწუხაროდ ბევრი კომუნიკაცია და მიმოწერა, რომელიც მანამდე 99 წლამდე და შემდეგ რაღაც პერიოდი არსებობდა საქართველოს და რუსეთს შორის, არ ჩაითვალა როგორც საკმარისი პრეტენზია საქართველოს მიერ გამოთქმული რუსეთის წინააღმდეგ. Ძალიან გადამწყვეტი იყო სასამართლოსთვის ის ფაქტორი, რომ 2008 წელს ომის დღეებშიც, მათ შორის, რა განცხადებებიც გაკეთდა ქართული მხარის მხრიდან ამ სიტუაციაში. პირველ რიგში ვგულისხმობ საქართველოს პრეზიდენტის განცხადებებს, რომელიც ძალიან დეტალურად არის განხილული, და ასევე საქართველოს ელჩის გაეროში, ბატონი ირაკლი ალასანია იყო მაშინ საქართველოს ელჩი გაეროში. ეს დეტალური მიმოხილვა გაკეთდა მთელი ამ 17 წლის განმავლობაში, შეიძლება ითქვას, კონფლიქტის დიპლომატიური მიმოწერის. თქვენ მართალი ბრძანდებით, რომ განსაკუთრებით პირველი პერიოდის დასაწყისის, ასე ვთქვათ, ამ კონფლიქტის 90-იანი წლების ზოგიერთი განცხადება და მიმოწერა დიპლომატიური არ ჩათვალა სასამართლომ როგორც საკმარისად. Როგორც ვთქვი, აქ არის კიდევ ერთი არგუმენტი სასამართლოსთვის საიმისოთ, რომ მას განაცხადებინა ის, რაც განაცხადა. Ანუ განაცხადება მე არ მაქვს იურისდიქციას განვიხილო. Ეს არის იმ პროცედურების საკითხი, რომელიც უნდა დაეარა თითქოს ან მართლაც საქართველოს, სანამ სასამართლო არსებით განხილვას დაუწყებდა ამ სარჩელს. მე აღვადგენს კი ამ სურათს, რაც წავიკითხე ამ დღეებში, იმ არგუმენტებს, რაც ასაც იშველიებენ ხელისუფლების ქმედების აღმწერნი თუ კრიტიკოსები. ერთი, საქართველოს უნდა ეცადა სწორედ აი ამ კონვენციის, სანამ 1975 წლის კონვენციის საფუძველზე წამოჭრილი პრობლემების გადასაწყვეტად მოლაპარაკება რუსეთთან. Და თუ ეს იქნებოდა უნაყოფო, მას შემდეგ უნდა მიემართა რასობრივი დისკრიმინაციის კომიტეტისათვის და მასთან გაეარა ეს საკითხები. Და მხოლოდ ამის შემდეგ იყო შესაძლებელი მიმართვა სასამართლოსათვის. Სწორედ აი ამ პროცედურების გაუვლელობის გამო თქვა სასამართლომ უარი ამ სარჩელის მიღება განხილვაზე. Არა, ეს ასე არ არის. ეხლავე აგიხსნით რატო და რაში არ ვეთანხმები აი ამ აღწერას, რომელიც თქვენ ახლა გააკეთეთ. Პირველ რიგში სასამართლოს საერთოდ არ უმსჯელია და პირდაპირ ხო რომ არ მსჯელობს ის კომიტეტთან დაკავშირებულ საკითხებზე. მან იმსჯელა მოლაპარაკებასთან დაკავშირებით. რაც შეეხება მოლაპარაკებას,
ჩვენი პოზიცია, რომელიც ეფუძნებოდა სასამართლოში არსებულ პრეცედენტებს სარჩელის შეტანამდე, არის რომ საქართველოს მცდელობები მოლაპარაკებებთან დაკავშირებით, რომელიც წლების მანძილზე არსებობდა რუსეთთან, იყო უნაყოფო, იმიტომ რომ რუსეთის დამოკიდებულება იყო ცალსახა. ხო, ზამეთ რომ ამ სარჩელს არავინ არ დაყრნობია არასოდეს, ამ კონვენციას უკაცრავად. კონვენციას არა. პრეცედენტები არსებობს. გეტყვით ახლავე, სასამართლოს ბევრ საქმეში აქვს განმარტებული ტერმინოლოგია, რომელსაც ყველა საერთაშორისო სამართლებრივ აქტში აქვს ერთი და იგივე მნიშვნელობა, მაგალითად მოლაპარაკება. რას ნიშნავს დისპუტი, რომელიც თქვენ გადაწყვეტლებაში ნახავდით, რომ მან ამის განსამარტად გამოიყენა მისი წინა პრეცედენტები. ასევე მოლაპარაკებასთან დაკავშირებით, რას ნიშნავს მოლაპარაკების ამოწურვის ვალდებულება, როგორი უნდა იყოს ეს ამოწურვის ვალდებულება. ამ საკითხთან დაკავშირებით, სხვათა შორის არამხოლოდ ქართული მხარის პოზიცია არის შესაძლებელია მნიშვნელოვანი ბევრისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია ექვსი ძალიან გამოცდილი მოსამართლის პოზიცია სასამართლოში, რომლებიც განსხვავებული აზრი, დიახ, მაგრამ ეს არის ექვსი მოსამართლე, რომლებიც სხვათა შორის არის საფრანგეთის მოსამართლე, გერმანიის მოსამართლე, ამერიკის შეერთებული შტატების მოსამართლე, პრეზიდენტი ოვადა, იაპონიის წარმომადგენელი და კიდევ ორი მოსამართლე. იქვინ არიან? არიან განვითარებადი ქვეყნების წარმომადგენლები, მაგრამ ზირითადად ეს არის განვითარებადი ქვეყნების წარმომადგენლები, ძირითადად მეორე ბლოკში, ანუ რომელი კონტინენტი? გეოგრაფიული წარმომადგენლობა სასამართლოში შეძლების დაგვარად დაცულია, ამიტომ ეს არის აფრიკული ქვეყნები, მაგალითად მოროკო, მაგალითად სიერა-ლეონე. მე მესმის თქვენ ამას არ უპასუხებთ, მაგრამ მე მაინც უნდა დავსვა ეს კითხვა. არა, მე ყველა კითხვას უპასუხებ. შეიძლება თუ არა რაციონალურად ივარაუდო იმ მოსამართლებზე ან მათ ქვეყნებზე, რაღაცას ეწოდის ამბები? მე ყველაფრის მივხედავთ, მათ შორის ძალიან მე ვფიქრობ და დარწმუნებული ვარ უსამართლო სკეპტიციზმის მიუხედავად, რომელიც ამ კონკრეტულ გადაწყვეტილებას მოყვა. მიუხედავად იმისა, როგორი შინაარსის იყო ეს გადაწყვეტილება, მაინც ვრჩები ოპტიმისტი საერთაშორისო სამართალთან მიმართებით. მე ჯერა, რომ მიუხედავად დაბრკოლებებისა, საერთაშორისო სამართლებრივი სისტემა მუშაობს, ხარვეზები არსებობს, მაგრამ ეს მხოლოდ მის არსებობას ადასტურებს და ზოგადად ესე მარტივად კონსპირაციის თეორიების არ მჯერა. მაგრამ მეორე ფაქტორი გარდაუვალი და ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ვებრძვით სამართლებრივად რუსეთს, რომელიც მიუხედავად აი დიდი ნაბიჯებისა, თავდაცვითი რეაქციებისა, რომელიც ჰქონდა, რაც გითხარით, რომ ყველა ხელშეკრულებაზე დადებული აქვს დათქმა და არ ცნობს საერთაშორისო სასამართლოების იურისდიქციას, ამ ყველაფრის მიუხედავად ერთი კონკრეტული შეცდომის გამო, რომელიც გაეპარათ და ამ ხელშეკრულებაზე არ ჰქონდათ დათქმა, აღმოჩნდა საერთაშორისო სასამართლოს წინაშე ეთნიკური წმენდის ბრალდებით, ძალიან ძიმე ბრალდებით. ქალთან გამოდის, ჰქონდათ ერთადერთი შანსი და გაუშვით ხელი და არა, შანსი არ გაგვიშვია ხელი და ნახლავე დავამთავრებ ამას. რუსეთი ყველა მეთოდს იყენებდა იმისთვის, რომ სასამართლოს არ მიეღო საქმე განსახილველად საერთოდ. მათ შორის სასამართლო დარბაში განაცხადა, რომ თუ სასამართლო ამ საქმეს მიიღებს, ის საერთოდ დატოვებს ყველა ხელშეკრულებას და საერთოდ გამორიცხავს მის მონაწილეობას საერთაშორისო სამართლებრივ ფორუმებში. იგივე გააკეთა გასულ წელს შემოდგომაზე გაეროს გენერალურ ასამბლეაზე რუსეთის წარმომადგენელმა, როდესაც სასამართლოს პრეზიდენტი წარადგენდა თავის ყოველწლიურ მოხსენებას. ამიტომ რუსული მეთოდოლოგია ამ ბრძოლაში ძალიან ცალსახა იყო და ეს ყველამ დავინახეთ. ეხლა რაც შეეხება თქვენს კითხვას, გაუშვა თუ არა საქართველოს შანსი? არა, საქართველოს შანსი არ გაუშვა, ჩვენ ერთი წამით ეს არ გვიფიქრია. სასამართლომ თქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ საგარეო საქმეთა მინისტრი რუსეთის ფედერაციის 2008 წლის აგვისტოში, მაშინ როდესაც ქართული სოფლები იწოდა ზუსტად რუსეთის არმიის მოქმედების გამო, მიუხედავად იმისა, რომ საგარეო საქმეთა მინისტრმა საჯარო დაფიქსირა და ელჩმა გაეროში რუსეთს ამ რომ ის არაპირებს საქართველოს მთავრობასთან მოლაპარაკებას, სასამართლო მაინც მიიჩნევს, რომ შესაძლებელი იყო მოლაპარაკება. ჩვენ ამას არ ვეთანხმებით, არ ეთანხმებიან როგორც გითხარით ასევე ძალიან გამოცდილი მოსამართლეები, მაგრამ რას ნიშნავს ახლა ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველო შეცდება ამ ბარიერის გადალახვას. ბარიერის გადალახვა ნიშნავს, რომ ჩვენ მზად ვართ რუსეთთან ამ თემაზე მოლაპარაკება დავიწყოთ. როგორ ამჟღავნებთ ამას? ჩვენ ამას დავაფიქსირებთ ღიად, ოფიციალურად, ფორმალურად, იმიტომ რომ შემდეგ არ დარჩეს. მიიღო თუ არი? და უთხრა ჩვენოთ იმათ ესო. მე უნდა ვაღიარო, რომ მოლოდინი ნამდვილად ასეთი გვაქვს, რომ ჩვენ რუსეთი
არიქნება კონსტრუქციული როგორც მინიმუმ ამ მოლაპარაკებებში. Რა შედეგი მოყვა ამას? Ამას მოყვა შედეგი, რომ რუსეთმა მოახერხა და დააგვიანა საბოლოო გადაწყვეტილების მიღება სასამართლოს, მაგრამ ვერ შეუშალა ხელი იმას, რუსეთმა ვერ მოკლა საქმე მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლოში. Ანუ თქვენ შეგიძლიათ ამ სარჩელით ისევ მიმართოთ ამავე სასამართლოს? Ამას ვაპირებთ. Დიახ, დიახ, ჩვენ ამას ვაპირებთ. Ამის პრეცედენტები რუსეთისგან უარის მიღების შემდეგ თქვენ მიდიხართ დისკრიმინაციის სასამართლოში? ეს საკითხი მიუხედავად იმისა, რომ სასამართლოს არ უთქვამს, ნამდვილად არ უთქვამს და პირდაპირ თქვა უფრო სწორად, რომ არ მსჯელობს საერთოდ ამ საკითხზე და რუსეთის ეს, ესე ვთქვათ, პრეტენზია არ განიხილა. Მიუხედავად ამისა, ჩვენ ასევე არ გამოვრიცხავთ, რომ იმ პერიოდის განმავლობაში დროის მოგების მიზნით, როდესაც მოლაპარაკების მცდელობა გვექნება რუსეთთან, ასევე ყველა სკეპტიციზმის, ესე ვთქვათ, გადასალახად ასევე მივმართოთ კომიტეტს. მაგრამ ძალიან სასამართლოს გადაწყვეტილებაში მართლაც წერია, მე ციტატ არ მომყავს, არამედ შინაარსი მომყავს ფრაზის, რომ საქართველოს აღიარა, მან საქართველოს არ გაიარა ყველა ეტაპი და პროცედურა რუსეთის წინააღმდეგ რასობრივი დისკრიმინაციის საერთაშორისო კონვენციის 113-ში. ეს შინაარსიდევს თუ არა? სასამართლომ თქვა, რომ საქართველოს აღიარა, რომ მან კომიტეტს არ მიმართა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ მიგვიმართავს და ტყუილს როგორ ვიტყოდით? ჩვენი პოზიცია არის და გეტყვით რატომ. 22 მუხლი კონვენციის, რომლის საფუძველზეც ჩვენ სასამართლოში წავედით, ზუსტად ამბობს ასეთ რამეს, რომ სასამართლო, მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლო განიხილავს დავას იმ შემთხვევაში, თუ დავა არ არის მოგვარებული და ნეიტრალური ფრაზაა, ანუ ვერ მოგვარდა არ არის. არ არის მოგვარებული მოლაპარაკებით ან კონვენციით გათვალისწინებული სხვა მექანიზმი, სხვა მექანიზმი არის სწორედ კომიტეტი. ჩვენი პოზიცია არის ან ნიშნავს ან. ან უნდა მოვილაპარაკო, თუ მოლაპარაკება არ იმუშავა, არა ვარ. ან დაარწერია. არა, არა, არა. Or ინგლისურად. ხო, მაგრამ თქვენ მოლაპარაკებას არ ცდილობთ? ჩვენ ვეცადეთ მოლაპარაკებას 2008 წლის აგვისტოშიც კი, მაშინ როდესაც აი ოტონ ელასანიას გამოსვლა გაეროზე, ეს ითვლება მოლაპარაკების მცდელობად? სასამართლოში აღიჩვენებათ, რომ ძალიან ცოტა. არა, სასამართლოში არსებული პრეცედენტები და სწორედ ერთ-ერთი კრიტიკა სასამართლოსი გერმანელი მოსამართლის მიერ გაჟღერებული სწორედ მას ეხება, რომ სასამართლომ არაგონივრულად აწია სტანდარტი ამ საქმეში, ანუ მისი არსებული პრეცედენტები გადასინჯა. მეორე, სკეპტიკოსების შესახსენებლად მინდა ვთქვა, როდი შეიტანა საქართველოს ეს სარჩელი და რატომ შეიტანა საქართველოს ეს სარჩელი 12 აგვისტოს. 11 აგვისტოს თბილისის მიმართულებით მოდიოდა რუსული ტანკები. მოდი მაშინ მე ვუპასუხებ ამ კითხვას, ხო, დავარღვევ. უპასუხებ, რომ შემოგთავაზებთ ორ პასუხს და იგებთ თქვენ ერთ-ერთი არჩევთან, თუ მესამე არსებობს გითხრათ. რახან ეს ემოციური ფონი არსებობდა, უმძიმესი ემოციური და პოლიტიკური ფონი არსებობდა, როდესაც საქართველოს შექონდა ეს სარჩელი. ეს გამიზნული იყო იმ წუთას უფრო საქართველოს მოქალაქეთა, ომში მყოფი საქართველოს მოქალაქეების გასამხნევებლად, რომ საქართველოს მთავრობა აპირებს თქვა ამ გზით ბრძოლასაც, უფრო ამისთვის, თუ რეალური შედეგის მისაღწევა? Უპირველეს ყოვლისა, ყველა მოქმედებას ჩვენსას ჰქონდა ორი მიზანი: საერთაშორისო საზოგადოების მობილიზაცია და საქართველოს ქართველი, თუ ეთნიკურად ოსი ამას მნიშვნელობა რა აქვს, საქართველოში მცხოვრები სამოქალაქო პირების დაცვა. ეს იყო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ყველაზე მთავარი. როგორ უნდა მოხერხებული იყოს საერთაშორისო საზოგადოების ყურადღების მაქსიმალური კონცენტრაცია და რა გაგვეკეთებია იმისთვის, რომ რუსეთი შეჩერებულიყო? 12 აგვისტო არის ის დრო, როდესაც ქართულ ჯარს უკვე ერთი დღე, როგორც მინიმუმ, თუ უფრო მეტი არა, დატოვებული აქვს მთლიანად ბრძოლის არეალი. 10 აგვისტოდან დაიწყო ქართულმა ჯარმა გამოსვლა უკან. 11 აგვისტოს არის, როცა რუსეთი ძალიან აქტიურია და პრინციპში გორში გადმოვიდა და თბილისისკენ მოემართებოდა. 12 აგვისტოს ჩვენ სარჩელი შევიტანე და რა მოყვა ამას? სარჩელი შეტანას მოყვა ის, რომ რამდენიმე კვირაში ჩაინიშნა ზეპირი განხილვა. Процедурულად ეს შეიძლება ძალიან იურიდიული დეტალია, მაგრამ მნიშვნელოვანია. მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლოში, განსხვავებით სტრასბურგის სასამართლოსგან, ვერ მოითხოვ დროებით ღონისძიებას, ანუ დაუყოვნებლივ ზომის მიღებას, თუ სარჩელი არ აქვს შეტანილი. ანუ სარჩელი შევიტანეთ 12-ში და მეორე დღეს მივაყოლეთ დროებითი ღონისძიების მოთხოვნა, სადაც ჩვენ ვითხოვდით ზეპირგანხილვას, რა თქმა უნდა, რაც ჩატარდა, და ვითხოვდით, რომ სასამართლოს დაევალებია რუსეთისთვის, რომ
შეწყვეტილი იყო მიმდინარე ერთი კონფლიქტის. როგორც მახსოვს, ორივე მხარეს მოუწოდა ამისკენ. ეს ძალიან სტანდარტული მიდგომაა თქვენ რომ ნახოთ ყოფილი იუგოსლავიის ქვეყნებთან დაკავშირებული დროებითი ღონისძიებები ომში მიღებული ვერ ნახავთ ვერცეთ სადაც ორივე მხარეს არ მოუწოდებს. ბუნებრივია სასამართლო არასდროს არ აიღებს იმ რისკს და არ ეტყვის ერთ მხარეს შენ მოიქეცი კარგად და მეორე მხარეს არ მისცემს მესიჯს გზავნილს იმაზე რომ შენ შეგიძლია გააკეთო ყველაფერი. ქართულთან ამ ეტაპზე სარჩელი ჩავარდა საქართველოსგან დამოუკიდებელი მიზეზებით თუ საქართველოს მიზეზითაც? Არა, მე შემიძლია სრული პასუხისმგებლობით განვაცხადო რომ სარჩელი ჩავარდა დროებით საქართველოსგან აბსოლუტურად დამოუკიდებელი მიზეზების გამო. საქართველომ დასკვნები გააკეთა სასამართლოს არსებულ პრეცედენტებზე დაყრდნობით თუ რას ნიშნავდა მოლაპარაკების სტანდარტი. ამისთვის საქართველო ენდო არა მხოლოდ საკუთარ გამოცდილებას არამედ სოფლიოს ყველაზე მაღალი კლასის და ეს არ არის გაზვიადება და ამას რუსული მხარეც მშვენივრად აღიარებდა ყველაზე მაღალი კლასის იურისტების რჩევას დაეყრდნო და მეორე ფაქტორი რაც ძალიანმნიშვნელოვანია რომ არასდროს ილუზია არ ქონია რომ ეს ბრძოლა იქნებოდა ადვილი ჩვენ ყავდა მეორე მხარეს მოწინააღმდეგე რომელიც ყველა მეთოდით იყო მზად რომ როგორღაც ეს საქმე მოეკლა. თავარი არგუმენტი რუსეთის ფედერაციის და ამაზე სამწუხაროდ არ ვლაპარაკობთ ძალიან ცუდია კრიტიკის დროს ეს კომპონენტი რჩება ყურადღების მიღმა. თავარი არგუმენტი რუსეთის იყო რომ ის არ არის მხარე რომ ეთნიკურ წმენდასთან დაკავშირებული დავა თუ საქართველოს გააჩნია საერთოდ ის არის ქართველ ხალხსა და აფხაზ ხალხს ან ქართველ ხალხს და ოს ხალხს. Ну, ამაში მას ხარ სუმაგრებს ეუთოს დოკუმენტებიც, ხო? თუ ამაში დაეთანხმებოდა. 90 წლებში მიღებული ხელმოწერილი. Დიახ, თუ ამაში დაეთანხმებოდა სასამართლო რუსეთს, ეს ნიშნავდა რომ სასამართლო საქმეს რუსეთის წინააღმდეგ ვეღარასოდეს ამ კონვენციის საფუძველზე ვერ განიხილავდა. Ამ კომპონენტში სასამართლომ თქვა რომ არა დავა არის რუსეთსა და საქართველოს შორის. რუსეთი არის ამ დავის მხარე. ხო, თუმცა რუსეთსა და საქართველოს შორის იყო 2008 წლის შემდეგ. მაგრამ ეს ეხება იურისდიქციის საკითხს და არა არსებითად განხილვის საკითხს. ეს არ ნიშნავს რომ არსებით განხილვაზე სასამართლო იმსჯელებს მხოლოდ და მხოლოდ ექსკლუზიურად 2008 წლის მოვლენებზე, თუმცა როგორც ჩანს 80 ეს არის ორი განსხვავებული სტადია, იურისდიქცია საჭიროა იმისთვის რომ გადახვიდე რაღაცის არსებით განხილვაზე, არსებითი განხილვა, იმიტომ რომ განგრძობად დარღვევასთან გვაქვს საქმე, ან დღესაც გრძელდება, იყო მანამდე, იყო იმ დროს, როდესაც სასამართლო თქვა რომ დავა წარმოშობს. ხო, მაგრამ თუ ერთხელ არის და სასამართლო მზერა წინა პერიოდს რაის საფუძველზე დაუბრუნდეს ეს ამას? მზერა არ აურიდებია, საფუძველი ის არის რომ დავუშვათ, მივიღეთ ეს შემოთავაზება, ასე ვთქვათ, აი თქვენ რაც ახლა მითხარით რომ დავა გაჩნდა 2008 წელს. 2008 წელს გაჩნდა დავა, მაგრამ აი 2008 წლიდან დღემდე მიმდინარეობს დარღვევები. გალის მოსახლეობის მდგომარეობა შეიცვალა 2008 წლიდან დღემდე არ შეცვლილა, თუ არ გაუარეს და უკეთესობისკენ არ შეცვლილა. დევნილების დაბრუნების თვალსაზრისით რაიმე ნაბიჯი გადაიდგა წინ სამწუხაროდ არა, იმიტომ რომ რუსეთი აბსოლუტურად ყველაფერს აკეთა პერიოდზე ლაპარაკი არა. ანუ ჩვენ თემატურად ყველაფერს ფარავთ. თუ თქვენ გაინტერესებთ, ჩვენ შევძლებდით თუ არა, ან შევძლებთ თუ არა 91 12 12 14 წლების კონფლიქტების დაფარვას, ეს ისედაც ვერ ჯდებოდა სასამართლოს იურისდიქციაში, ვინაიდან საქართველოს კონვენცია 99 წელს აღიარა. თუ კითხვით ბრძანებთ, თუ კითხვით ბრძანებთ, რომ ამჯერად აი ეს გადაწყვეტილება დადგა საქართველოსგან სრულიად დამოუკიდებელი მიზეზებით, ასეთ შემთხვევაში ჩემთვის ცოტა გაუგებარია თქვენი რწმენა საერთაშორისო სამართლისადმი, თლიანად თუ არა, კერძოდ ამ სასამართლოსადმი რას ეფუძნება? ეფუძნება ჩემი რწმენა იმას. ეს მიზეზები გაქრება? არა, ეს მიზეზები არ გაქრება, მაგრამ არ უფრო ძნელი გახდება ამ მიზეზების კონკრეტული მიზეზების საფუძველზე დავუშვათ ამ საქმის თავიდან მოშორება ან ამ საქმის ჩვენთვის არასასარგებლოდ გადაწყვეტა. მე შორს ვარ იმ ილუზიისგან, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ ახლა მივბრუნდებით ხვალ ან ერთი წლის მერე სასამართლოში და ესეთი ვარდით მოფენილი დაგხვდება ყველაფერი და რუსეთი ტყვის მაპატიეთ შევწდი ამდენი წლის განმავლობაში, ვიცი ვარღვევდი ადამიანის უფლებებს უხეშად, მაგრამ ხვალიდან ეს ყველაფერი გამოსწორება, ამის ილუზია ბუნებრივი არ გვაქვს, არც არასდროს არ ქონია, ბრძოლა იქნება, იქნება არც თუ ისე მარტივი, ესე მსუბუქად რომ თქვა. მაგრამ მე არ მაძლევს, არ მიფიქრობ, რომ ბრძოლის სირთულე წინააღმდეგობების სიძლიერე არის საკმარისი საფუძველი იმისა, რომ ჩვენ არ ვიბრძოლოთ. პოლიტიკურ ურთიერთობებს, პოლიტიკურ შედეგებს თუ შეიძლება დაეტყოს ეს გადაწყვეტილება?
Me politicos ara var, juristi var da amitom chemi dasknebi sheidzleba, magram diplomatias chartuli ara var, shesadzlebeli arts tu ise kompetenturi iqos am natilshi, magram me vpikrob rom daetqoba, magram ara ruseti sasargeblot. Imitom rom chven gvaqs rogorc gitkharit argumenti rom ruseti mkharia, da es zamnishnoven da kidev bevi faktori. Ruseti mkharia protsesis da ara konfliktis. Sasamartlos mikhs. Protsesis mkhare ver ikneboda tu is ar iqo konfliktis mkhare. Es ori მაგრამ მან ეს ცნო პროცესის მხარეთ. მას არ დაუდანაშაულებია რუსეთი და არ ბრალები დაუდია მისთვის. არა, რა თქმა უნდა, ამისთვის არსებითი განხილვის სტადია არსებობს და ეს ჯერ კიდევ წინ არის, სწორედ ამაზე ვსაუბრობ. მაგრამ მოლაპარაკების კომპონენტი, ანუ ის კომპონენტი, რომელიც გახდა დაბრკოლება ამ საქმეში, ჩვენთვის დაუყოვნებლივ საქმის გაგრძელების დაბრკოლება და არა საერთოდ საქმის განხილვის დაბრკოლება, ar შეიძლება რომ არსებითი ასახვა პოს პოლიტიკურ ასპექტებზე, ვინაიდან ჩვენ ყოველთვის გამოვთქვათ მზადყოფნას კონსტრუქციული დიალოგისთვის რუსეთთან ისეთი ტიპის მოლაპარაკებისთვის, როდესაც მოლაპარაკების მეორე მხარეს ძის, ასე ვთქვათ, სახელმწიფო, რომელიც არ ცდილობს რომ გვიკარნახოს როგორ უნდა მოვიქცეთ და არამედ ეს არის თანაბარ უფლებიან სამართალ სუბიექტებს შორის საუბარი. ჩვენ მზად ვართ მოლაპარაკებისთვის, ჩვენთვის დევნილების ბედი ძალიან მნიშვნელოვანია, რამდენიმე ასეული ათასი დევნილი ვყავს. მნიშვნელოვანია იმ ქართველების ბედი, რომელიც რჩება ოკუპირებულ ტერიტორიებზე და ბუნებრივია ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მათი მდგომარეობა გაუმჯობესდეს და ეს ეთნიკური წმენდის შედეგები აღმოიფხვროს. დიდი მადლობა თავდონ თინა, ჩვენი სტუმარი იყო საქართველოს იუსტიციის მინისტრის პირველი მოადგილე თინა ბურჯალიანი. მეორე ბლოკში ჩვენ ველაპარაკებთ ბავშთა მდგომარეობაზე, ბავშთა სახლებში. ბავშთა სახლებში მძიმე ვითარება, ძალადობა, ჯანმრთელობისთვის საზიანო გარემო, ბავშთა დისკრიმინაცია, იძულებითი შრომა. ამ ვითარებას დაწვრილებით აღწერს საქართველოს სახალხო დამცველის ყოველწლიური ანგარიში. დიალოგში ვიმსჯელებთ, რა ქმნის ასეთ პირობებს და რამ შეიძლება გაუმჯობესოს ბავშვების როგორც უფლებრივი მდგომარეობა, ისე საცხოვრებელი გარემო. პირველ არხს სტუმრობენ თამარ მახარაშვილი, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა, ხანდაზმულთა და მზრუნველობა მოკრებულ ბავშვთა მომსახურების სააგენტოს ხელმძღვანელი და ანა არგანაშვილი, სახალხო დამცველის აპარატის ბავშვისა და ქალის უფლებათა დაცვის ცენტრის უფროსი. ოპერისა და ბალეტის თეატრი თბილისი ართჰოლში გიწევთ ერთმოქმედებიანი ბალეტების საღამოებზე 9, 10, 16 და 17 აპრილს. შეგიძლიათ შეიძინოთ აბონემენტი. დასაწყისი 14 და 18 საათს. ქალაქ ბარსელონას წმინდა ნინოს ქართული სამრევლო გეგმავს სათანადო ფართის შეძენას მასში ტაძრის და კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრის მოწყობის მიზნით. შეიტანეთ თქვენი წვლილი ამ კეთილ საქმეში. დასავლეთ ევროპის ეპარქიის საბანკო რეკვიზიტებია: TBC ბანკის მარჯანიშვილის ფილიალი, საბანკო კოდი TBCBGE22, მიმღების დასახელება AAIP, ბარსელონაში წმინდა ნინოს სახელობის სამრევლოს განვითარების ფონდი. ფრანგული ინსტიტუტის და რუსთაველის თეატრის სენსაციური პროექტი. რუბეს ეროვნულ ქორეოგრაფიული ანსამბლი პირველად საქართველოში. ორი ნოველა, ლი და მანდალა, ქორეოგრაფი კაროლინ კარლსონი. რვა აპრილს, რუსთაველის თეატრის დიდ სცენაზე. ერთიანი საქართველოსთვის 2008 წლის აგვისტოს ომში გმირულად დაღუპული ჯარისკაცის, ვახტანგ გზირიშვილისა და მისი თანამებრძოლების სახელობის საქველმოქმედო ფონდის თაოსნობითა და სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქის უწმიდესისა და უნეტარესის ილია მეორეს ლოცვაკურთხევით, მარკეთილში შენდება წმინდა მეფის ვახტანგ გორგასლის სახელობის ეკლესია. მიიღეთ მონაწილეობა ეკლესიის მშენებლობაში, რათა საუკუნოდ იყოს ხსენება სამშობლოსათვის გმირულად დაღუპული ვაჟკაცებისა.
UEFA Champions League-ის ყოველი მატჩის დაწყებამდე 22 საათზე დავით მინაშვილის სტუდიაში მიმოხილვა, ანალიზი, პროგნოზი, მოწვეულ ექსპერტთან და ტელემაყურებელთან ერთად სპეციალური ვიქტორინა ორიგინალური საჩუქრებით. Am șabatsa da 4 șabats isi amile ferguti da moige tsamakhalisebeli prizebi. Raixsene Champions League-ის ისტორია და გამოაგზავნეს სწორი პასუხი SMS-ით. გახდით ის გამარჯვებული და დაელოდე უამრავ სიმღერას. Sezonis bolos ki ert-ertit tvengani superpres Hyundai i20 modelis. UEFA Champions League-ის ვიქტორინას წარმოგიდგენთ Hyundai i20. UEFA Champions League-ის ვიქტორინის გენერალური სპონსორი უკვე ჯორჯია. UEFA Champions League-ის ვიქტორინის პარტნიორია ტურ ოპერატორი ინტერკონტინენტალი. 20-წლიანი გამოცდილება ქართულ ბაზარზე. UEFA Champions League-ის ვიქტორინის პარტნიორია სპორტული მაღაზია კონვერსი. UEFA Champions League-ის ვიქტორინის პარტნიორია ლუდი ყაზბეგი. სისაიდი, ჯანსაღი ცხოვრების წესი. Prostiti, განსაკუთრებული რეცეპტით დამზადებული პელმენი და ვარენიკი ბულგარეთიდან. გემო რომელიც გაგაოცებთ. ვანახლებთ დიალოგს, როგორც მოგახსენეთ, ჩვენი გაცების მეორე ნაწილი ეთმობა ბავშთა მდგომარეობას, ბავშთა სახლებში. თემა მოიტანა სახალხო დამცველის ანგარიშმა, რომელიც მან წარუდგინა საქართველოს პარლამენტს ცოტა ხნის წინ. ჩვენი სტუმრები არიან ქალბატონი ანა არგანაშვილი, ის წარმოადგენს სახალხო დამცველის აპარატს, ქალისა და ბავშვის უფლებების ცენტრს, ქალბატონი თამარ მახარაშვილი, რომელიც გახლავთ დირექტორი სახელმწიფო ზრუნვის სააგენტოსი. მას სახელი სახელი აქვს კიდე, მაგრამ ჩვენ აღარ აქვს. კარგი. Მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ მომძანდით. ქალბატონ თამარ, ამ ნაწილში, ბავშვთა უფლებების ნაწილში, ყველაზე მეტი რეკომენდაცია გეხება თქვენ. იზიარებთ სახალხო დამცველის დასკვნებსა და რეკომენდაციებს მთლიანად თუ არა? მთლიანად არა. ჩვენ ალბათ გვექნება საშუალება, რომ დღეს ვისაუბროთ რატომ არა. სახალხო დამცველი ამ ქვეყანაში სწორედ იმიტომ არსებობს, რომ მან დადოს რეკომენდაციები და მოგვცეს შენიშვნები მთელ რიგ საკითხებთან დაკავშირებით. ჩვენ იმიტომ ვართ, რომ ეს რეკომენდაციები გავიზაროთ. თუმცა იმიტომაც ვართ ჩვენ, თუ ვართ ჩვენ საქმეში ჩახედული, რომ რეალურად შესაბამისად შეიძლება ჰქონდეს ჩვენი აზრი მთელ რიგ რეკომენდაციებთან დაკავშირებით. როცა სტრუქტურა მუშაობს, შესაძლებელია მან მთელი რიგი საკითხები გაიზიაროს, ან ვერ გაიზიაროს, მაგრამ უნდა იცოდეს რატო. კარგი. მაშინ ქალბატონ ანასთან კითხვა, ბავშვების რა უფლებები ირღვევა ბავშვთა სახლებში? სამწუხაროდ ჯერ კიდევ ძალიან რთულია ბავშვთა სახლებში მდგომარეობა. თუ შევადარებთ შარშანდელ ანგარიშს და წლევანდელ ანგარიშს, გამოიკვეთა, რომ ბავშვთა მრძალობა ჯერ კიდევ არსებობს და სამწუხაროდ ამან მიიღო უფრო დახვეწილი ფორმები, რაც აძნელებს, რა თქმა უნდა, იდენტიფიცირებას და მენეჯმენტს. ასევე კვლავ მოუწესრიგებელია ინფრასტრუქტურა. ბავშვები ცხოვრობენ არასათანადო და ჯანმრთელობისათვის დამაზიანებელ პირობებში. მაგალითისათვის ვიტყვი, რომ ერთ-ერთ ბავშვთა სახლში იყო 7 გრადუსი ტემპერატურა საძინებლებში და ფაქტობრივად ეს იყო ლაგოდეხის ბავშვთა სახლი. და მთელი რიგი სხვა პრობლემები, როგორც არის სამედიცინო მომსახურების პრობლემები, აღზრდის პროგრამების პრობლემები, კვალიფიკაციის პრობლემები, ასე რომ ჯერ კიდევ საკმაოდ რთული სიტუაცია უნდა ვაღიაროთ. 7 გრადუსი ეს არის უფულობის ბრალი მხოლოდ? 7 გრადუსი მე არ ვიცი ხო, რომ 7 გრადუსია საუბარი, მაგრამ შემიძლია ერთი კითხვა, თუ ლაგოდეხის ბავშვთა სახლი დახურულია? მე ალბათ უბრალოდ დახურვის პროცესში ბრძანდებოდი, თუმცა ლაგოდეხის ბავშვთა სახლი უკვე აღარ ფუნქციონირებს. მაგრამ ბოლო ორი წელი იქ არ იყო გათბობა და მხოლოდ შეშის ფეჩებით ვებოდნენ და შეშის ფეჩებიც იყო მხოლოდ რამდენიმე ოთახში ფაქტობრივად. რა დასკვნების განზოგადება შესაძლებელია მთელ სისტემას? ამ კითხავს ვამ იმიტომ, რომ სახალხო დამცველის დაკვირვებები, დასკვნები, მონიტორინგის შედეგები, ისინი ძალიან კონკრეტულია, ხო? მითითებულია ყოველთვის კონკრეტული ბავშვთა სახლი, ხანდახან ინიციალები და კონკრეტული რაოდენობა ბავშვებისა, რომელთაც შეეხოთ უფლებების დარღვევა. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ზოგადად, მაინტერესებს, ეს განზოგადება სისტემაზე რამდენად ლეგიტიმურია? ზოგადად სამწუხარო ის არის, რომ არც ერთ ბავშვთა სახლში ფაქტობრივად დამაკმაყოფილებელი სიტუაცია არ იყო.
ყველაზე რთული მომენტი არის ჯერ ისევ ძალადობის პრობლემა, რომელიც არ არის შესაბამისად იდენტიფიცირებული და ამ პრობლემას როგორც ჩანს ჯერ არ უჩანს ბოლო. ეს არის რაც სამწუხაროდ შეიძლება განსაზღვრდეს. რაღაცა შემთხვევების იდენტიფიკაცია როგორ არის იდენტიფიცირებული. პრინციპში სააგენტოს სახელად უნდა ითქვას, რომ შარშანდელი წლის განმავლობაში მათაც აღმოაჩინეს რამდენიმე ძალადობის შემთხვევა, მაგრამ რაც ჩვენ დავაფიქსირეთ არის ის, რომ ძალადობა ჯერ კიდევ არის აღზრდის მეთოდი. დისციპლინის დამყარება ხდება ძალადობის გზით. ეს არის ყველაზე ცუდი. მოდი ცოტა უფრო კონკრეტულად, რომ ქალბატონ თამარს ჰქონდეს პასუხის შესაძლებლობა. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ეხა თქვენ ამბობთ პრინციპს და საინტერესოა ეს პრინციპი ძალიან კონკრეტულ გარემოში როგორ რეალიზდება. ძალიან მარტივად. ბავშვები, რომელიც ვთქვათ, არ ემორჩილებიან აღზრდელებს, თუნდაც არ იძინებენ. Გვაქვს ერთი შემთხვევა, როდესაც ხუთი ბავშვი გამოიყვანეს ღამის განმავლობაში, დააყენეს მუხლებზე საათის განმავლობაში, სიცივეში, ისე რომ ჩაცმას ვერ მოასწრეს. ეს იყო ჩვეულებრივი დისციპლინის ღონისძიება მათი მხრიდან. Ეს ძალიან მარტივი ფაქტია, რომელიც აუცილებლად საჭიროებს ყურადღების მიქცევას სააგენტოს და შესაბამისი უწყებების მხრიდან. Მე პირველ რიგში მინდა ძალადობასთან დაკავშირებით ყველაზე პრობლემატური თემა ბუნებრივი არის ეს, მაგრამ ამონარიდი მიჭერავს ხელთ სახალხო დამცველის ანგარიშთან, სადაც ერთმნიშვნელოვნად დადებითად უნდა შეფასდეს სააგენტოს დაინტერესება ბავშვებზე ძალადობის საკითხებით და მის მიერ გატარებული ღონისძიებებით. Მინდა გითხრათ, რომ კონკრეტული შემთხვევა, რომელიც ქალბატონმა ანამ გაიხსენა, ძალიან მნიშვნელოვანი და საგულისხმოა ჩვენთვისაც. ჩვენ, როგორც კი სახალხო დამცველის ანგარიში დაიდო და გამოქვეყნდა, დავიწყეთ უკვე შესაბამის რეაგირების მოხდენა და აღმოჩნდა, რომ კონკრეტულ ფაქტზე, რომელზეც ქალბატონი ანამ მსჯელობს, მოხდა ზუსტად 3 წლის წინ. Ანუ ბავშვებს ეს გადამოწმებული ფაქტია, ჩვენ შეგვიძლია ერთად გადავამოწმოთ. Ოღონდ სააგენტო ერთი წელია რაც არსებობს, მოდი დავაზუსტოთ. ამიტომ მე პასუხისგებელი პირი 2 წლის წინ რა იყო და ამაზე აუცილებლად ხაზი უნდა გაუსვა, რომ სტერეოტიპი რა ხდებოდა, საერთოდ ბავშვთა სახლებში რა იყო, რა მდგომარეობაში იყო. ეს მთლიანად გაისიგზე განა ქვეყანამ და ამიტომ შეიქმნა ეს სტრუქტურა სააგენტო, რომ ის უკონტროლობა რაც ამ მიმართულებით იყო, ერთხელ და სამუდამოდ გამოჩენოდა პატრონი, რომელიც ამ ყველაფერს მიხედავდა. კონკრეტული შემთხვევა ბავშვს არასდროს არ დაავიწყდება სამწუხაროდ ეს ფაქტი, რომელიც მის ცხოვრებაში მოხდა და 5 წლის მერეც რომ ვკითხოთ, აუცილებლად მოგეყვება. ამას ნიშნავს. მის ცნობიერებაში თვითონ ცოცხალია. აი აქ უნდა ვისაუბროთ სარეაბილიტაციო მიმართულებით რა კეთდება მაშინ ამ ბავშვებისთვის, ის რომ დღეს თქვენ აღინდათ თქვათ, რომ ყველა ის დარღვევა ანაქრონიზმია 2010 წლის მოსაზრებაში. და ქალბატონმა ანამაც აღნიშნა, რომ ჩვენ შესაბამისი ზომები წყობს. მე პირადად შემიძლია გავიხსენო, შეტყვით, იანვრის თვეში 2010 წელს, როდესაც შეიქმნა სააგენტო, ზუსტად ერთ კვირაში საავთო დაწესებულება დიღმის ბავშვთა სახლში დაფიქსირდა შემთხვევა, როდესაც აღმზდელმა ჯოხით ცემა აღსაზრდელი ჩვენს ყურამდე მოვიდა თუ არა ეს ინფორმაცია და რა მექანიზმები გვაქვს ჩვენს რომ ჩვენს ყურამდე მოვიდეს, ამაზეც ვისაუბროთ. მეორე დღეს ეს აღმზდელი აღარ იყო სამსახურში. სურამის ბავშვთა სახლში კონკრეტულ ფაქტებზე ვისაუბრობ. დაფიქსირდა შემთხვევა სახალხო დამცველის ანგარიში სააგენტომდე რა ინფორმაციაც იყო მისული, შესაბამისი იყო მყისიერი რეაგირება. ჩვენ დაუნდობელი ვართ, რასაკვირველია, ამ მიმართულებით რეალურად ძალიან ბევრს ვაკეთებ და გვაქვს შემდეგი მექანიზმები. ინსპექტორების სამართველო, რომელიც მუდმივ რეჟიმში მუშაობს და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ადამიანური რესურსი, როგორც კი დაიწყო სააგენტომ და ხას უსვამ, ერთი წელია სააგენტო არსებობს და ეს ბუკეტი მთელი პრობლემებისა გადმოიბარა და ერთი წელია სულ რაც ვართ, ამიტომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ადამიანური რესურსი ამ მიმართულებით არ გვქონდა მთელი 6 თვის განმავლობაში, მაგრამ მეორე 6 თვეში ჩვენ მოვითხოვეთ და ჯანდაცვის სამინისტროსაც არ დააყოვნა შესაბამისი ვაკანსი, ანუ კადრი მოგცა იმისთვის, რომ ამ მიმართულებით გვემუშავა. ანონიმური ყუთები, ინსპექტორების სამართველო. ჩვენ საინტეგრაციო ძალიან ბევრ ღონისძიებებს ვაკეთებთ და უშუალოდ გვაქვს ჩვენ და ვართ ადამიანები, ვინც სააგენტოში შეხედან არ გადიან გარეთ უშუალო ბავშვებთან, იმისათვის რომ მოხდეს ბავშვების ინტეგრაცია საზოგადოებაში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და თქვენ თავად გინახავთ ძალიან ბევრი ღონისძიება, მათ მიერ გაკეთებული, მათ მიერ ორგანიზებული და სად მივდივარ, რომ პირადი შეხება, თუმცა მარათონები, ხო, უზრუნველობა მოკლებული ბავშვებით განა პირდაპირ ეთერში, ხა დათრგუნული და დაჩაგრული ბავშვი ზოგადად თუ ესეთ ინსენია ღონისძიებები მათ ეგზისტენციურ წუხილებს და პრობლემებს როგორ ჩანს სარუხსნის. იმიტომ ეს წუხილები რჩება. დავამატეთ ფსიქოლოგის შტატი, რომელიც არ არსებობდა ბავშვთა სახლში. ყველა ბავშვთა სახლშია ახლა. ყველა ბავშვთა სახლშია ფსიქოლოგის შტატი აბსოლუტურად, თუმცა აქ პრობლემა გვაქვს რაიონებში, არის ვაკანსია, მაგრამ შესაბამისი კადრი ორ სახლში მაგათაც ვერ ყავს მოძებნილი, იმიტომ რომ რეალურად აუცილებლად უნდა იყოს ფსიქოლოგი. როდესაც ქალბატონი ანა ლაპარაკობს ძალადობაზე, როგორც აღზრდის სისტემის ნაწილზე,
ერთი რამ მინდა მოვიხმო, ერთი ციტატა ასევე სახელმწიფოს ანგარიშიდან. Საქმე ეხება წყნეთის ბავშვთა საღვთო დაწესებულებას. Ხო, და კიდევ ერთი რამ, როცა ლაპარაკია ძალდობაზე, ეს არნიშნავს, რომ მაინც და მაინც და მხოლოდ აღზრდელები ძალდობენ ბავშვებზე, ლაპარაკია ბავშვთა შორის ძალდობის გნებავთ პრევენციაზე, გნებავთ მოხსნაზე, აღკვეთაზე და ასე შემდეგ. Მონიტორინგის ჯგუფმა 8 ბავშვისგან წყვეთზე ლაპარაკი. მიიღო ინფორმაცია ბავშვთა შორის ძალდობაზე. მნიშვნელოვანია, რომ თავად დაწესებულების დირექტორი და ადმინისტრაცია ადასტურებს აღსაზრდელთა შორის ძალდობის ფაქტებს, თუმცა მათ მიაჩნიათ, რომ პრობლემა უკვე გადაჭრეს საკუთარი ინიციატივით. ინიციატივას წარმოადგენდა ძალადობის მსხვერპლი ბავშვების გამოცალკევება ჯგუფებიდან და ახალი დაჩაგრულებისგან და მსხვერპლებისგან შემდგარი ჯგუფის შექმნას. აღნიშნული ინიციატივა მონიტორინგის ჯგუფმა შეაფასა როგორც ბავშვთა უფლებებისა და ძალადობის მართვის კუთხით გაუმართლებელი ინიციატივა. წყნეთის ბავშვთა სახლი არის ის ადგილი, საიდანაც 10 დღის წინ მე პირად ტელევიზორში ვიყავ და მოვისმინე, ბრალდება რომ აღმზრდელების გამოთხოვნა ბრალდება. დამოწმებული ბავშვების ჩანაწერებით იქ, რომ მათ სახალხო დამცველის ჯგუფის წევრებმა ფული მიცეს საიმისოთ, რომ კრიტიკული რაღაცები ეთქვათ. თქვენ ამ შემთხვევაში უჯერებთ სახალხო დამცველის აღწერას, თუ თქვენს ხელქვეითებს? კეთილად. კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით, რომელიც წნეთის დირექტორზე იყო ახლა საუბარი, რაც წერია მან სახალხო დამცველის ანგარიშში, რომ ეს არის სრულიად მიუღებელი, ხელმძღვანელმა ამით გადაჭრას პრობლემა, რომ დაჩაგრულები ჩაგრულებისგან, ასე ვთქვათ, დაარქვა სახელი, რომ ეს ჯგუფია დაჩაგრული და ეს არის მჩაგრული და განაცალკეოს, ცალსახად არის არასწორი, ბუნებრივია და თქვენ რა შვებით საიმისოთ, ეს არის რომ აი ამ ხელმძღვანელმა უკვე საკუთარი განცხადების საფუძველზე დატოვა. Როგორ იწერება მაგდროს საკუთარ ნებით, ხო? არა, საკუთარ, ხო, ну, საკუთარ ნებით დირექტორმა, დი? კომენტის დირექტორმა დატოვა სწორედ ამიტომ, ხო, 2011-ში? აი ხო, ორი დღის წინ დატოვა მან თავისი თანამდებობა, რაც შეეხება, რას ამბობდნენ ბავშვები. ის რაც მე მომისმინე. მაგ დირექტორშია საქმე, აღზრდელებში არა? არამხოლოდ. არამხოლოდ და მე გეუბნებით, რომ ეს არის მექანიზმი, ეს არის ორგანიზმი, რომელიც მუდმივად საჭიროება, თუ აქეთ მივდივართ, თუ გნებავ ჯერ ბავშვებზე, გაგცემთ პასუხს. რაც მე მოვისმინე და რაც ჩვენ ნახეთ, როდესაც ბავშვები საუბრობდნენ საკმაოდ მძიმე ბრალდებაზე, რეალურად ეს შემაშფოთებელი ყველასთვის, როცა ბავშვი ამბობს, რომ სახალხო დამცველის წარმომადგენელმა თქვა, რაღაცის სანაცვლოდ მოითხოვა, აღარ მინდა გავიმეორე, ესაც ბავშვებმა თქვეს, იმიტომ რომ ეს იყო ყველასთვის ძალიან ცუდად მოსასმენი. მაგრამ მოიცხოთ იმას, რომ ბავშვებს დააწვენ აღზრდელები, ესე თქვიო? იცით რა, რაშია საქმე. მოდით მაშინ ესე შევხედოთ საკითხს. იქ სადაც ბავშვები არა, არ გამოვრიცხავ. ვერც გამოვრიცხავ, ვერც დავადასტურებ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან სენსიტიური თემა. მაშინ ესე შევხედოთ, ბავშვები როდესაც საუბრობენ სახალხო დამცველთან და ამასთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა ითქვას, რომ საუბარია ზეწოლაზე, ვთქვათ, ცემაზე და ახლა წამების ფაქტებზე. ჩვენ ვთხოვეთ სახალხო დამცველის წარმომადგენელს, ის რაც კანონით არის გარანტირებული, ამ კანონს აუცილებლად უნდა შევეხოთ დღეს. არასრულწლოვანთან გასაუბრება, როდესაც მიდის ამაზე, ანუ ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ ალბათ კიდე. ხო, ამას ამ შემთხვევაში, მეც მაგეთ შეკითხვა. არა, მე მინდა რომ დავასრულო. არა, როგორც ჟურნალისტ, ხო, ჩვენ ჟურნალისტებსაც აქვთ თავიანთი ეთიკა, ამბენ დასრულებენ სხვა საქმეა, ბავშვებთან ლაპარაკის, ხო, საგანგებო წიგნებია დაწერილი ამაზე. ბავშვს როგორ უნდა ელაპარაკო. ამიტომ არასრულწლოვანთან გასაუბრება. საინტერესო მეთოდოლოგიის აღწერა ეგეთ შემთხვევაში. აი, რა შემთხვევაში ითვლება სანდოდ ბავშვის ნათქვამი? ამაშია ზუსტად საქმე. ამიტომ ჩვენ მეთოდოლოგიას მე მინდა დავასრულოთ, თუ შეიძლება, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს შევეხეთ, რას დავუჯეროთ? მეთოდოლოგიასთან დაკავშირებით ჩვენ ქონდა სახალხო დამცველის გეტყვით. ბავშ დავუჯეროთ თუ არა? გეტყვით, რაზეა საუბარი. ჩვენ სამინისტროში ქონდა შეხვედრა, შევთანხმდით 18-ს, რომ მეთოდოლოგია უნდა იყოს აპრობირებული, მეთოდოლოგია უნდა იყოს შეთანხმებული. ჩვენ ყავს ბავშვები, ბავშვები, რომლებიც არიან ძალადობის მსხვერპლი, მენტალური შეზღუდვებით, მეტყველების შეზღუდვებით, საკმაოდ რთულ კონტინგენცია საუბარი და ესე ბავშვთან 3 საათის განმავლობაში, თქვათ, მოხდეს განცალკევება და თუნდაც მე დაკითხოს არ უძახი ამას სასაკვირველია, გასაუბრება, კანონი ამბობს, ეს თამარ მახარაშვილის ახირება არ არის, რომ არასრულწლოვანთან გასაუბრება არ შეიძლება მისი კანონიერი წარმომადგენლის, თუ ეს არის მშობელი, ხოლო თუ მშობელს აქვს უფლება შეზღუდული მეურვის გარეშე. აქედან გამომდინარე, აი ეს რომ მოიხსნა. ეხლა მოსმენთ ქავთანას, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ლაპარაკი ორ რამეზე, რა მოდი ორ კითხვას. ერთი რაც თქვით, ანუ მეთოდოლოგია, რომელიც გვეტყვის საერთაშორისოდ, რომ აი თუ კი ესეა ჩატარებული ბავშვთან მუშაობა, მაშინ ნუ შეიძლება ეს მიიღო სარწმუნოდ. და მეორე, ახლა ასევე ჟურნალისტებს გვაქვს წესი, რომ ინფორმაცია უნდა გადამოწმდეს, რა რომ დადასტურდეს, რომ ეს არის ფაქტი. ანუ მე მინდა გითხოთ, როგორ ადასტურებთ თქვენ იმას, რასაც ბავშვები გეუბნებიან?
Pirul rechi arșeva, dar arunișnoro, n-am două mise salme belie, tot cu nesti strapironi se bagane horțelit, sa hahodam sol sangare și șem de ctam asmo cu strapiria girebas, dar i-am argipactia. Rachi e o metodologie, sa cum e mașierom, sa hahodam soli asrulepse eronul prevenției mecanismului funcție, și se va mise metodologia, teleprocesi, gamom dinareops, gairus amistinarul convenției facultatului ocmidan. Es metodologia, recomand arari sa acșem ușeabule. Ubrau dava zustep da vitruirom, metodologia gulishops, rogor juriste bis, aseve, paușeptan, psihologe bis, da psihiatre bis, mușeabule, da catvalist nebule, vela is principi razdkuena. Ახსენეთ. Რა თქმა უნდა, არც ერთ ბავშვთან 3 საათი საუბარი არ ყოფილა, ეს უბრალოდ შეუძლებელი იქნებოდა ობიექტურად. Რა თქმა უნდა, თითოეულ სპეციალისტს აქვს ბავშვებთან არანაკლებ 10 წლიანი გამოცდილებისა, ჩვენს მოწვეულ ექსპერტებს. Რაც შეეხება კომპეტენციალობას, სამწუხაროდ უნდა გითხრათ, რომ არასწორად განმარტავთ თქვენ საკანონმდებლო ჩარჩოს, ვინაიდან იგივე გაეროს წამის წინააღმდეგ კონვენციით, ასევე ბავშვთა უფლებების კონვენციით ბავშვს აქვს უფლება თავის უფლება დამცველს შეხვდეს დამოუკიდებლად. Სხვა შემთხვევაში ჩვენ ვერ გავიგებთ სიმართლეს. Თუ დაესწრება ისეთი ადამიანი, რომელიც ზემოქმედებას განახორციელებს მასზე, რა თქმა უნდა, ბავშვი სიმართლეს ვერ იტყვის. Შეიძლება ამ პრევენციის მექანიზმთან დაკავშირებით, აქვე მინდა გითხრათ, რომ ძალიან თვალსაჩინო წერია, მე ხელთ მაქვს საქართველოს ორგანული კანონი სახალხო დამცველის შესახებ, სადაც წერია. Მეცხრამეტე პრიმა მუხლი და მეცხრამეტე მუხლი, როდესაც საუბარი იყო შედილო ბავშვებს შორდებით ეს თემა. Არა, ეს აუცილებელია. თავისუფლების შეზღუდვის ადგილად ჩვენ საერთოდ არ უნდა შევდიოდეთ ეროვნული პრევენციის მექანიზმში და აი ამ ფაკულტატურ ოქმს, რომელსაც ახსენებს გალბატონი, ჩვენი ბავშვთა სახლები საერთოდ არ მოიაზრება. ამიტომ თავისუფლების კითხვით ჩამონათვალია პირდაპირ რა მოიაზრება. Ეს არის პრევენციული ჯგუფი ამოწმებს პატიმრობისა და თავისუფლების აღკვეთის დაწესებულებებში დაკავების და თავისუფლების შეზღუდვის ადგილებს. Როდესაც მე მოვიკითხე სად ვიყავით, ჩვენ გვითხეს რომ თავისუფლების შეზღუდვის ადგილი ყოფილა ბავშვთა სახლები. Მე მაქვს თქვენთან კითხვა. Არის თუ არა ბავშვთა სახლი თავისუფლების შეზღუდვის? თუ შეიძლება ვუყურო ბავშვთა მეც მიჩნდება კითხვა ასტეთიკისებისას. Ბავშვთა სახლი რა თქმა უნდა არ არის თავისუფლების შეზღუდვის ადგილი, ამას საკლაპარაკზე მეტია, მაგრამ შეიძლება ამა თუ იმ აღმზრდელის ქმედება ბავშვის მიმართ გულისხმობდეს სწორედ თავისუფლების შეზღუდვას, ხო? არის აბსოლუტურად. Არა, ამ აღვნიშნება მაშინ, რაც ახლა გაიგებია, შეიძლება განმარტა. Სწორედ ამ ფაკულტატურ ოქმში არის ჩანაწერი, რომ სხვაგვარად თავისუფლება შეზღუდული პირები, რაც იმას გულისხმობს, რომ ბავშვს ნებისმიერ პირს არ შეუძლია დაწესებულების დატოვება ადმინისტრაციული ორგანოს გადაწყვეტილების გარეშე და კიდევ ერთი დავაზუსტებ თქვენ, რომ გადაგეხედათ საერთაშორისო პრაქტიკისათვის ევროპის წამების წინააღმდეგ კომიტეტისა და გაეროს წამების წინააღმდეგ კომიტეტის იგივე ანგარიშებისთვის ნახავდით, რომ არა მხოლოდ საქართველოში, არამედ სხვა უამრავ ქვეყანაში სწორედ ამ ფაკულტატურ უკაცრავად დავამთავრებ თუ შეიძლება. Ამ ფაკულტატიური ოქმის ფარგლებში ტარდება ასეთივე მონიტორინგი ბავშვთა სახლებში. Უბრალოდ უნდა გადახედოთ საერთაშორისო პრაქტიკას და ნორმებს. ჩვენ გადავხედოთ. Მე მეჩვენე დაუბრუნდა კონკრეტულად რამდენი ფაქტი კიდე ამოუწია. Აუცილებლად დრო ცოტა კიდევ არის, მაგრამ ცოტა ჟურნალისტიკას უყვარს კონკრეტიკა, თეორიულ მსჯელობას რაჯობს. Გაჩემი თქვენი არგუმენტები გასაგებია ჩემთვის, მაგრამ მაყურებელმაც ჯობია იცოდეს რაღაცა ფაქტები, კონკრეტული ფაქტები სახალხო დამცველის მოხსენებიდან. Მაგალითად, მომავლის სახში. ერთ-ერთმა აღზრდელმა, ერთ-ერთი აღზრდელის ნატოს მიერ ხუთი ბავშვის ფიზიკური დაშლის ინციდენტზეა ლაპარაკი. ხო, იმის გამო რომ ისინი ღამე არ ეძინებდნენ, ლოგინებიდან ააყენა და ისე რომ ერთმა მადგალმა ჩაცმაც კი ვერ მოასწრო, მეორე სართულიდან პირველზე უბძანა ჩასვლა. Რის შემდეგაც დერეფანში მუხლებზე დააყენა და ამგვარ მდგომარეობაში ამყოფა დაახლოებით 9:30 საათიდან 1 საათამდე. Შემდეგ ბოდიში მოახტევინა და დაძინების პირობით საძინებელში გაუშვა. ბავშვები აღწერენ შემთხვევის ზუსტ დეტალებს მუხლებზე დგომის ადგილისა და დამსწრეპირების ჩათვლით. ასევე დაფიქრდა ერთ-ერთი აღზრდელის მზიას მიერ დაშლის უცნაური ფორმა. ეზოში ხესთან გაურკვეველი დროით ბავშვის დაყენება. კიდევ კარგი, მოდი ეს ორი ფაქტი იყოს, ძალიან ბევრია აქ, ხო? მაგალითად ბავშვების მიმართ სისტემური შეურაცხყოფა, როცა მათ უწოდებენ ტილიანებს, მაიმუნებს, პრიმატებს, სკოლაზე საუბარია. სკოლაზე პასუხისგებლობას ატარებს ბავშვთა სახლის დაწესებულება. მიუხედავად იმისა, ძალადობას ატარებდა, რა თქმა უნდა, ბავშვთა სახლის აღზრდელმა უნდა იცოდეს ბავშვი არ ითვარა და წავიდა სკოლაში. თავისთავად, კონკრეტულ შემთხვევას რაც შეეხება, ჩვენ ამაზე უკვე ვისაუბრეთ, ეს იყო ზუსტად 3 წლის წინანდელი შემთხვევა, ახან კონკრეტულ შემთხვევებზე გავდივართ, მაგრამ ამაზე მე უკვე პასუხი გაგეცით რეალურად.
Ami matulebi. Mi-am văzut că nu replica, bolo ce mi-am galit, este pasuhat. Deci, este șansa, a ce am spus, argăt zaiki. Da, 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 Atunci când ești aici, amazei, o să arăți sau bare, tu că ești aici, arăți în darom. Sitra, arăți. Mohsna, sa cum ești aici? Mohsna, tu ești aici, ești aici. Ara, Mohsna, a sau bare, problemele sunt Mohsna, tu directorul este aici, nu ești Mohsna. Ara, da, sa curul, ești aici, amazei, ură, strategiul, ești aici, în darom. Realul, ești aici, da, sa mu dam, da, im scurez, da, mi se scurez, la perigava, că te trom, zala doba, ari, o zbaș, tu ești aici, abar, ești aici, ești aici, regiuni, ești infrastructura, auțile, bă, tu ești Aksaubari, or rapirobe, șit, horobit, baușebit, suliet, sakartolomici, romuk, septembrie, stveși, ozdati, cire sau jahoti, pisahli, aris baușebit, nahidi, sada zidi, deinstitucionalizacija, cu jahom, mi martule, bazam, taurus prioritet, avela misis absolut, mačori sahahodam, absolut, kvenskalbut, doana, rob ozdati, sahli, uko septembrie, șit, baușeb, septembrie, desnișne, simas rom. Didi dați se bulebe, agarik teba sa cartuloși, da bașu obsectebat, ojahur pe robe și schaura de sa șoara. Bașu obi itmenden oric eli, rom, gada surculen. Ki, da, imitom rom, gada surculen, sire sa ojahote pe sahlepsi, ar vitarte buda, ar umjobeste buda, mai te pirobe, gram de nadmisa rabie, smit goma rom, bașu obs, tchodit, moet pinat sitsive, magalitet, patumit bașu sahlepsi, zamtarșit, zoavdun, pehsat smul, simitom rom, ciotet. Arabi s-ar trebui să ceară boiet pidasit, ci vezi, alia beurirea mega. Paște e zulebit șomazero gor reagirept. Ertit li zgan malu bași, paște e zulebit șomazero ce e heba, x sada si kneba, cum ar fi pactat. Amas ce e vița ulita. Da, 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 Hodam ita se moi parglem, agari mușeau, și sa va mi s-a organizat, gada, ce mi-a dat, tu ești sit, tu ești sit, robi, ce-i suliad mzardu, atanam șom lobisken, amisken, aretina vidžiga, da gudgam, sa mudmivad mzard, opna gop, ce-i amis, magram, șem hodrina vidžiga, ce-i beba, im dorom, afitrit adre, tu ako sa șoale, bar, jurnalisti, ce-i odes, amunari, debit, tu ești agari, și dan, tem goni, tanam șom lobis moment, ik neba, isom, ce-i sit, hoche, da, tu rasra prijagire, ba, sua, etept, da, tu mi kneba, ce-i sit, hodrina vidžiga, sorot, eseti, detalori, recomandacija, rodesat, ce-i titel, sagit, Tunda cim sakit, s-o randin mi bavșe sahši velku pasuhobden, randin mi bavșe o adgilzem. Ubrol da agarit shuarke te boda, a este detalur rekomendat kiro. Că direktore bi velku pasuhobden, randin mi bavșe. Aghm zrdele bi, da direktore bi, mi șem lea konkreturi magalite bia, moguanili, tukat, mamauli sahši, aravin arițo da randin mi bavșe o adgilzem. Vina idan agarit shuarke bi sistema, iho meniuze mi bmuli, Da, ce ni recomandăția este ora de ertertir, mari, os meniuze, mi bine. Anu, baușeps, itulian, holdim, miznitrum, mi ora de gest, cu atra rau de nevoie. Este zalina recolecțiuri, ugați rau de gans, hade, băi, într-o socială, urmăm să hure bisa agentori, baușeps, baușeps rau de nevoie. Baușeps, droi bici, arian, ca oanile bici, da, arician, ramdeni, da, brunda, da, rodiș, da, brunda. Zalin cu hor, magram, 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 zalin cu hor, Problem ghia, da, așcarat ghia, bzand de bit, tu ești tot, mati ca în helul ăsta, am întrebat, mi-aș mi-a vivara odoro, ce în altceva ce ochtă bit, ghide, iar tvanet, am tuara, s-a dus la pormanci, da, am sakit, hm, da, obrun de bit. Dar e sara, rimar, tu paușe bis sakit, hm, da, n-ar ce ni s-a zgodat, bis problema. Rugor, vei ce bit, paușe bis, am și viura mea, e sahel. Ehla, am tuara, tu da, am tuara, ce în gacema, ce în stomre bihulan, ca tu în tamar maharașului, s-a spus, rumi s-a ghetos în zone, ca tu în arganașului. Să ajutăm să lăsăm aparatul din, te-ai madluba. Madluba tu cum? Te-ai madluba. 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 Te-ai